ილიანის ადამიანის უფლებათა კინოკლუბი აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის კანონის უზენაესობის მხარდაჭერა საქართველოში USAID პროლოგ პროგრამასთან თანამშრომლობით წარმოგიდგენთ ფილმის „პატარა ქალები“ კინოჩვენებასა და დისტანციურ დისკუსიას. გრეტა გერუიგის ფილმი, რომელიც ლუიზა მეი ოლკოტის რომანის თანამედროვე ეკრანიზაციაა, ოთხი ერთმანეთისგან განსხვავებული დისცხოვრების შესახებ მოგვითხრობს. მე-19 საუკუნე, როდესაც ქალებისთვის ბედნიერი ქორწინება კულტურული აუცილებლობაა, ფილმის გმირები შეეცნობენ ახალ სამყაროს და მათ არსურს ცხოვრონ ისე, როგორც სხვა ქალებს. ერთ-ერთი მათგანი დრამატურგის კარიერაზე ოცნებობს, თუმცა საზოგადოებაში გაბატონებული წესები მის სურვილებს სრულიად ეწინააღმდეგება. ფილმი ეხება ისეთ თემებს, როგორც არის ქალთა უფლებები, სოციალური სამართლიანობა, მეგობრობა და ოჯახი. ამასთანავე გვაფიქრებს, შეიცვალა თუ არა სამყაროში ქალებისადმი დამოკიდებულებები. აღნიშნულ ღონისძიებას მოდერაციას გავუწევ მე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი ნატალია ბარათაშვილი, მომხსენებელ სალომე ბენიძესთან ერთად. იპოვეთ ჩვენი Facebook გვერდი, დარეგისტრირდი ღონისძიებაზე და არ გამოტოვა საინტერესო დისკუსია, რომელიც 28 იანვარს საღამოს 7 საათზე ონლაინ პლატფორმა Zoom-ის საშუალებით გაიმართება.